353 მუხლი რაც მზე ამაღლობდეს წარუდგინეს. ეს შეუძლებელია იყოს ობიექტური, რადგან მზე ამაღლობელი არ მისულა ირაკლი გებუაძესთან, ირაკლი გებუაძე მოვარდა, დააკავა მზე ამაღლობლის ახლობლები, გამოიწვია ჭყლეტა, ხელოვნური პანიკა და ამის საფუძველზე მან მიიღო პასუხად რეაქცია დამცირებაზე, შეურაცხყოფაზე და კანონის უხეშ უგულებელყოფაზე. ჩვენს გარშემო ეს პოლიციელები იგინებოდნენ წარმოუდგენელი სიტყვებით, მზე ამაღლობელი გებუაძესთან როცა იდგა, გებუაძის გარშემო მინიმუმ 20 პოლიციელი იყო და ვიდექით მე და მზე ამაღლობელი, რამდენად არის შესაძლებელი ეხლა ობიექტური სურათი გვაღებავს თქვენმა მაყურებელმა, რამდენად არის შესაძლებელი ორი ქალი, 20 პოლიციელის ალყაში მოქცეული ორი ქალი ძალადობდა პოლიციელებზე, თვითონ განსაჯეთ. ამ ვიდეოს არც იცი ის რა ფაბრიკაციაც გააკეთა პროპაგანდისტულმა პროპაგანდისტულმა არხებმა, უბრალოდ იმის გაგრძელებაა, რასაც აქამდე ვხედავდით. რა თქმა უნდა, წარმოუდგენელია და უკვე ძალიან დიდი ხანია ამაში გვაცხოვრებენ.